მოდით ახლა განვიხილოთ ევროკავშირის ინსტიტუტების როლი ევროკავშირის განწყობილების მიღების პროცედურებში. ევროკავშირის მოქმედი კანონმდებლობის, კონკრეტულად კი ევროკავშირის შესახებ ხელშეკრულების მე-13 თავი ითვალისწინებს ევროკავშირის 7 ინსტიტუტს. ესენია ევროპარლამენტი, ევროპული საბჭო, ევროკავშირის საბჭო, ევროკომისია, ევროკავშირის სასამართლო, ევროპული ცენტრალური ბანკი, ევროკავშირის აუდიტორთა საბჭო. რამდენიმე სიტყვით შევეხოთ ამ ბოლო 3 ინსტიტუტს. ევროკავშირის სასამართლო მონიტორინგს უწევს ევროკავშირის წევრ-ქვეყნებში ევროკავშირის კანონმდებლობის აღსრულებას. ევროკავშირის აუდიტორთა საბჭო აკონტროლებს ევროკავშირის ფინანსების მიზნობრივ ხარჯვას. ევროპული ცენტრალური ბანკი ახორციელებს ევროკავშირის მონეტარულ პოლიტიკას და უზრუნველყოფს ფულადი ერთეული ევროს სტაბილურობას. თუმცა, ვინაიდან ჩვენ ევროკავშირის განწყობილების მიღების პროცედურებს ვაანალიზებთ, ამიტომ ჩვენი ფოკუსი იქნება იმ ინსტიტუტებზე, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული ევროკავშირის გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ესენია ევროკომისია, ევროპარლამენტი და ევროპული საბჭო, ევროკავშირის საბჭო. როგორც ზევით აღინიშნა, ეს ევროკავშირის საბჭო, ევროპული საბჭო გახლავთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების მთავრობების წარმომადგენელთა ფორმატების სხვადასხვა კონფიგურაციით. კონკრეტულად ევროპული საბჭო არის ევროკავშირის წევრი ქვეყნების მთავრობათა და სახელმწიფოთა მეთაურთა საბჭო, თუმცა ამას ჩვენ კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით იმ ნაწილში, სადაც განვიხილავთ ევროპულ საბჭოსა და ევროკავშირის საბჭოს. მოკლედ, ევროკომისია, ევროპარლამენტი და ევროპული საბჭო, ევროკავშირის საბჭო უშუალოდ არიან ჩართული ევროკავშირის კანონმდებლობის დამტკიცების, ასევე სხვადასხვა პოლიტიკის ინიციირება, დამტკიცება, აღსრულებასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებების მიღებაში. ძირითად პროცედურას, რომლითაც მიიღება ევროკავშირის გადაწყვეტილების დიდი უმრავლესობა 85%-ზე მეტი წარმოადგენს ეგრეთ წოდებული ჩვეულებრივი საკანონმდებლო პროცედურა, ordinary legislative procedure. იგი შემდეგნაირად აღიწერება. ევროკომისიის მიერ ინიციირებულ საკითხს ევროპარლამენტი და ევროპული საბჭო, ევროკავშირის საბჭო ერთობლივად ამტკიცებენ. ამ პროცედურის მიხედვით ევროკომისიის მიერ ინიციირებულ საკითხს ორივე ინსტიტუტმა უნდა დაუჭიროს მხარი, თავდაპირველად მას ამტკიცებს ევროპული საბჭო, ხოლო შემდეგ უკვე ინიციატივა ეგზავნება ევროპარლამენტის დასამტკიცებლად იმ შემთხვევაში, თუ არა გვაქვს ისეთი ვითარება, როდესაც გარკვეულ შემთხვევებში, როგორც ზევით აღინიშნა, ევროპული საბჭო ერთპიროვნულად ამტკიცებს და ევროპარლამენტს მხოლოდ საკონსულტაციო ფუნქცია გააჩნია, თუმცა ეს არ არის ordinary legislative procedure, ეს არის special legislative procedure. გადაწყვეტილების მიღების ჩვეულებრივი საკანონმდებლო პროცედურის გარდა, ახლა ამასაც დავაკონკრეტებთ, ევროკავშირში ასევე მოქმედებს გადაწყვეტილების მიღების სპეციალური პროცედურა, რომლის მიხედვითაც ევროკომისიის მიერ ინიციირებულ საკითხს მხოლოდ ევროკავშირის საბჭო ამტკიცებს და სპეციალური პროცედურის გამოყენების შემთხვევაში ევროპარლამენტს მხოლოდ საკონსულტაციო ფუნქცია გააჩნია და იგი ვერზე მოქმედებს გადაწყვეტილების დამტკიცებაზე. თუმცა სპეციალური პროცედურა მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში გამოიყენება, ასეთია მაგალითად ევროკავშირში ახალი წევრების მიღების საკითხი. ჩვენ ამ კონკრეტულ მაგალითსაც ნახავთ. ამდენად, რომ შევაჯამოთ, ევროკავშირის 7 მოქმედი ინსტიტუტი და 3 ევროკომისია, ევროკავშირის საბჭო, ევროპული საბჭო და ევროპარლამენტი ევროკავშირის გადაწყვეტილების დამტკიცებაში უშუალოდ მონაწილეობენ. ახლა განვიხილოთ სათითაოდ თითოეული ეს ინსტიტუტი და მათი როლი ამ ჩვეულებრივ საკანონმდებლო პროცედურაში. დავიწყოთ ევროკომისიით. ევროკომისია წარმოადგენს ევროკავშირის აღმასრულებელ ინსტიტუტს, რომელიც როგორც ფუნქციონალური, ისევე ადმინისტრირების თვალსაზრისით სტანდარტული მინისტრთა კაბინეტის მსგავსია.
ეს არის ამჟამად იცით რომ არჩევნები ჩატარდა წელს და ეს არის ევროკომისია, რომელიც 5 წლით იქნა არჩეული. ამ ეგრეთ წოდებულ მინისტრთა კაბინეტში ევროკომისიის პრეზიდენტი ასრულებს პრემიერ-მინისტრის როლს, ხოლო 26 ევროკომისარი სხვა დარგობრივი მინისტრის ფუნქციას. ამ კომისრების ხელმძღვანელობით ფუნქციონირებენ დარგობრივი სამინისტროების სტანდარტული სტრუქტურის პრინციპით ორგანიზებული გენერალური დირექტორატები, დაქვემდებარებული სამსახურები, სამმართველოები, განყოფილებები და ასე შემდეგ. ევროკავშირის ამ სამ ინსტიტუტს შორის ევროკომისიას გამოარჩევს მისი ექსკლუზიური უფლებამოსილება მოახდინოს ახალი საკანონმდებლო ცვლილებისა და ახალი პოლიტიკის ინიცირება. ამის გარდა ევროკომისია ასევე პასუხისმგებელია ევროკავშირის გადაწყვეტილებების აღსრულების მონიტორინგზე, როგორც საერთაშორისო ასპარეზზე, ისე ევროკავშირის შიდა საკითხების განხილვისას ევროკომისია წარმოადგენს ევროკავშირს როგორც ერთიან სამართლებრივ სუბიექტს. მაგალითად, ევროკომისია ევროკავშირის სახელით აწარმოებს საერთაშორისო სავაჭრო მოლაპარაკებებს. ევროკომისიის მიერ წარდგენილი ინიციატივის პირველ წყაროს შეიძლება იყოს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ევროპარლამენტის რომელიმე პოლიტიკური ჯგუფი, ევროკავშირის სასამართლო, ასევე ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეები. და ამ კუთხით შექმნილია სპეციალური ინიციატივა European Citizens Initiative, რომლის მიხედვითაც თუ 1 მილიონი ხელმოწერა შეგროვდა, მაშინ ევროკომისია ვალდებულია ევროპის მოქალაქეთა ეზნება გადასახოს კონკრეტულ საკანონმდებლო ინიციატივაში. ევროკომისიის საკანონმდებლო ინიციატივების შემუშავება ჩართულია ევროკომისიის ყველა კომპეტენტური ქვედანაყოფი. მას შემდეგ, რაც საკანონმდებლო ინიციატივის პროექტი შესაბამისი გენერალური დირექტორატის მიერ მომზადდება, ეს დოკუმენტი ეგზავნება ყველა შესაბამის სამსახურს სახობის მისაღებად და შემდეგ ეს ინიციატივის საბოლოო ტექსტი მტკიცდება ევროკომისრების ყოველკვირეულ შეხვედრაზე, რომელსაც ევროკომისრები ან დისკუსიის გზით, oral procedure, ან წერილობით, written procedure, დამტკიცებენ, სანამ დოკუმენტი გაიგზავნება ევროკავშირის საბჭოსა და ევროპარლამენტში დასამტკიცებლად. უფრო ცხადი რო გახდეს ჩვენთვის თუ რა სახის ინიციატივების შემუშავება და წარდგენა შეუძლია ევროკომისიას, ამდენი მაგალითი მოვიყვანოთ. მაგალითად 2003 წელს ქართულ მხარესა და ევროკომისიას შორის ინტენსიური კონსულტაციების შედეგად ევროკომისიის მიერ ინიცირებული იქნა ევროკავშირის მიერ ქართული ღვინის აღიარების პროცედურა. ამას ქვია recognition of the Georgian wine by the European Union. ეს პროცესი დასრულდა შესაბამისი გადაწყვეტილებით 2004 წელს და ამ პერიოდიდან ქართული ღვინო გახდა პირველი ქართული პროდუქტი, რომელიც ევროკავშირში ექსპორტზე გავიდა ლეგალურად ყოველგვარი რაოდენობრივი შეზღუდვების გარეშე. ასევე 2003 წელს ევროკომისიამ შეიმუშავა ევროკავშირის სამეზობლო პოლიტიკის პირველი მიდგომები და პირველი დოკუმენტები. ამ პოლიტიკის განვითარებამ შემდგომში 2009 წელს უკვე საფუძველზე ჩაუყარა და დამტკიცდა აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივა, რომლის ფარგლებში საქართველოსა და ევროკავშირის შორის გაფორმდა ასოციირების შეთანხმება, დაიწყო ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობა და საქართველოს მოქალაქეებისათვის დაწესდა უვიზო მიმოსვლა შენგენის ზონის ქვეყნებში. ასევე უახლესი წლებიდან სწორედ ევროკომისიის 2022 წლის 17 ივნისისა და 2023 წლის 8 ნოემბრის რეკომენდაციები გახდა საქართველოსთვის ჯერ ევროკავშირის პოტენციური კანდიდატის, ანუ ევროპული პერსპექტივის, ხოლო შემდგომ უკვე ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსების მინიჭების საფუძველი.